მოგესალმებით, ასე ქვედაც 9-ზე ხვდებით ერთმანეთს, ეს რადიო ფორტუნა, გადაცემით 7 რჩევა ფსიქოლოგისგან, მე მარტა ქარუმიძე ვარ და ჩემ დღევანდელი გადაცემის სტუმარია ფსიქოლოგი მზიკო დალაქიშვილი, რომელსაც მივესალმები, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ, რო და ხარ ჩემ დღევანდელი გადაცემის სტუმარი. გამარჯობა მარტა, მივესალმები ჩვენს მენელს და ასევე დიდი მადლობა ბაყურებელსაც და ასევე დიდი მადლობა ჩემი მოწვევისთვის. მზიკო, თემა, რომელიც დღეს შევარჩიე სასაუბროთ, ისეთი აქტუალური თემაა მშობლებისთვის, ხშირად მეკითხებიან და შეიძლება დაინტერესებთ აღნიშნულ თემასთან დაკავშირებული დეტალები, ეს არის ტყუილი, თუ რატომ იტყუებიან ბავშვები. მშობლებს რა თქმა უნდა არ სიამოვნებთ, როდესაც ბავშვი ატყუებთ, თუმცა ყოველთვის საინტერესოა რა იმალება ამ ტყუილის მიღმა. რა არის ტყუილი ბავშვებისთვის, ჯერ მოდი ეს გავმარტოთ და შემდეგ უკვე მშობელი როგორ როლს თამაშობს იმაში, რომ ბავშვი ატყუებს. მადლობა საინტერესო შეკითხვისთვის. მანამ სანამ განმარტავთ იმას, თუ რატომ შეიძლება იტყუებოდნენ ბავშვები, მოდი თვითონ ტყუილზე ვისაუბროთ, რა არის ტყუილი და რა სახის ტყუილს გულისხმობთ, იმიტომ რომ სხვადასხვა ასაკის ბავშვები სხვადასხვანაირად გამოხატავენ ხოლმე ამ ქცევას, რომელსაც საბოლოოდ მშობლები აღიქვამენ როგორც ტყუილს. მაგალითად, პატარა ბავშვები რაღაცებს იტყუებიან, ეს ერთი შეხედვით უხეშად რო ვთქვა, რომელიც მე თუ მკითხავ, საერთოდაც არ არის ტყუილი. ეს არის მათი უბრალოდ განვითარების ერთ-ერთი ეტაპი, როდესაც ფანტაზია აქვთ ძალიან განვითარებული და ამ ფანტაზიის ჩართულობით ჩვენი გადმოსახედიდან გამოდის ტყუილი, თუმცა მათ საერთოდ არ აქვთ მიზნად ჩვენი მოტყუება. ეგრეთ წოდებული პინოქიოს ტყუილი, ხო? ხო, იცი რა, აი რაღაცა მაგალითად, აი სულ მომყვეს ხოლმე ეს მაგალითი, რომ სარო საღამოვდება, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ეს რაღაც ემოციონალური მდგომარეობაც იცვლება და ბავშვი კიდევ უფრო გრძნობა ეს, რაღაც საგანი შეიძლება თუნდაც მოეჩვენოთ უფრო დიდად. აი მაგალითად, ერთი ესეთი შემთხვევა მახსენდება, ერთი ბავშვი მიყვება, რომ აი თაროზე ჩვეულებრივ დღის განმავლობაში, როდესაც ვუყურებ როდევს ბაზა, რომელიც ბებოს ძალიან მოსწონს და უნდა რომ იქიდოს, საღამოს მგონია რომ ეს უნდა გადაიქცეს დათვად და მე მჯერა რომ ის ძალიან დათვს. წარმოსახვა, ფანტაზია და შემდეგ ამაზე რომ საუბრობს და ამის რომ ეშინია და აქ ახ ახალი პრობლემა შემოდის შიში ამ ეტაპზე განვითარების, გომომისმენი არ ერთხა მშობლისგან, რომ საიდან აქ ამბავს, რატო როგორ შეუძლია ამდენი ტყუილის თქმა. სინამდვილეში უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არ არის ტყუილი, არ აღვიქვათ როგორც ტყუილი, ბავშვს არ გავაგონოთ, ეს სამნიშნელოვანია, რომ მისგან მოვისმინეთ ტყუილი, რომ აბსოლუტურად სრულ არ შეექმნა საკუთარ თავზე წარმოდგენა, რომ ის არის მატყუარა. საერთოდ არ არის ამ შემთხვევაში მატყუარა და ძალიან რთულია შემდეგ მშობლისგან ჩამოყალიბებული აზრისგან გამონოვა თავისუფლად ბავშვი. ასე რომ ამაზე ამ თემას კიდევ შეიძლება დაიჯეროს, რომ ის არის მატყუარა და შეიძლება გააგრძელოს ეს რეალობაში, ხო? ანუ ტყუილების თემა. ამ თემას მგონია, რომ კიდევ დავუბრუნდები ზოგადად შეფასებების თემას და რაღაცა იალის მიწებების თემას, რომ დაგეგმილი ტყუილი იყოს და გადავალ ახლა ამაზე, ყოველთვის უნდა ვეცადოთ, რომ ბავშვი არ მოიხსნას ნიოთ როგორც მატყუარა. ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ქმედება გამოსწორდეს, მაგრამ არ დავარქვათ სახელი, რომ ბავშვი არის მატყუარა. აი ერთხელ გაგონილ აი ამ შეფასებას შეუძლია ძალიან დიდი გავლენა იქონიოს როგორც მისთვის შეფასება, ისე გასაკში მითუმეტეს ამ ბავშვი იჯერებს უკვე მშობლების აი არ აქვს მნიშვნელობა შეფასებას, ნებისმიერი სახის შეფასებას, ეს იქნება კარგი თუ პირიქი თუ არ ყოფითი კონტექსტი. იჯერებს და ამით ხელმძღვანელობს, რაც არკესავით არის მშობელი, შენ როგორც და მე მჯერა რომ ისეთი ვარ. ყველა შემთხვევაში ასე არ არის, მაგრამ ძალიან ხშირ შემთხვევაში ასე ხდება ხოლმე რაღაც ასაკამდე განსაკუთრებით. არსებობს მეორე სახის ტყუილი, რომ უბრალოდ რომელსაც უფროსები ხშირად აღიქვამენ როგორც ტყუილს, ეს არის ბავშვის, ხო, ნუ ტყუილია პრინციპში გავს ძალიან ამის ქმედება იმ ტყუილს, რაზეც გადავალ და შემდეგ ვისაუბრებ, თუმცა მიზანი არის სხვა. მიზანი არ არის არ ემსახურება ეს რაღაცა რაღაცის დამალვა, საფუძვლად არ აქვს შიში, რაც ძალიან სახიფათოა და რაზეც შემდგომში ვისაუბრებ. უბრალოდ ბავშვები არიან კარგი გამომცდელები. ძალიან მოსწონთ გატესტოა სიტუაციის, რა ხა მე რო ამას ვიტყვი, ნეტა რა მოხდება. მე რო ესე ვიზავ, ნეტა რა მოხდება. თამაშობენ და უფრო თამაშის კუთხით თან ერთგვარად ცდის თავის საზღვრებს, ანუ სადამდე გავა. აბსოლუტურად. აი მაიმუნობს რაღაცას ესე რო ვთქვა. ესეც არ შეიძლება რომ იყოს მატყუარობის მანიშნებელი, ესეც არის ერთგვარი განვითარების ეტაპი, როდესაც ადგენს საზღვარს, სად უნდა გაჩერდეს და სად არის ზღვარი მასთან თუნდაც კონკრეტულ ადამიანს შორის ურთიერთობაში. რაღაცა მის სურვილებში, განხორციელების პროცესში და ასე შემდეგ.
Rățet spăușuc realură de tu, am zis, o gada uite, am tema ze, da, șabeli hteba, da, gegmeul, șabeli zice, suhte, va holme, tunca, rogor unde miut, ca și șabeli șer, te-ai schit, hoat, suhept mat, am dros, rahteba, ra situație și am bob zbaușit roils. Dacă ați văzut tuton, băușvis comare o barogorie, dar risa putzul de șeizile bodesroid, o bodesim, tocmai m-am zis, bosme, nu picrom, șobulim, stai, mare batro, uket ca ugonde, șemde, uket miron, dacă ai zron, nici recomandația, reseți miuțăm. Și rați foarte șer sunt de are, nici nesrom, șobulim, ursați nebireps, tuton, uțcop, simt cu list, kmas hel. Zusta tak, mindarom, mi video, când zalim, trilatrom, arabi, s-o ați venit, tot aia, nu te știu, zult, am mis mireba, da gazreba. Rodiseți băuși, da, gegnulatit, ueba, auce. Bătuna cu axodul este mas răgază ucirs, mas ucirs simartlis aghiareva, mistuise salian zimea, zapre emoție ptanalis caușirși, romul s-a stavat verga un glaudeva. Te ședekit ina stariciis, imit omram și s-a zluam zgausiram, uko mohta, zarsulși ho, aici an mărti magalit ruabigot, caut pe răgața nivti, tamași stros, an mis megobar scaut pe romalit mastani costumrat, da ariciis es rogor gamhilos. Mas salian titi tanașaulis curțnoba აქსუკვე თავის თავთან და ერთადერთ გამოსავლად ფიქრობს რომ ეს დამალოს. Დამალვა კიდევ სხვა მომენტია, მაგრამ როდესაც მშობელი უხვდება რომ მე ვიცი რომ შენ ეს გატეხე და მისი აღიარება კიდევ უფრო რთულ მდგომარეობაში აგდებს ბავშვს და გამოსავალი ყველაზე სწრაფი, უეცარი და თავდაცვითი არის ხოლმე ამ დროს ტყუილი. Ეხლა მშობლებთან გადავიდეთ. Პირველ რიგში მინდა რომ ყველა მშობელმა, ზოგადად ყველა ადამიანმა გაიხსენოს, როდის მოუტყუებია, მე მართლა არ მეგულება მარტო ადამიანი რომ ცხოვრებაში ტყუილი არ ეთქოს და ამ მომენტს თუ პირველ რიგში დავუბრუნდებით და გავიხსენებთ ჩვენ მდგომარეობას, როდის მოგვიწიათ ყუილმა და შემდეგ დავიწყებთ ამ თემაზე საუბარს, მგონია რომ უფრო გაგვიადვილდება მივიღოთ შემდეგ ის რისი მოსმენაც მე ხა მინდა რომ მომისმინოთ, რაზეც მინდა რომ მომისმინოთ. Ეს მდგომარეობა ყველას გვახსოვს, რომ ძალიან გვიჭირდა, არ შეგვეძლო სიმართლის თქმა, იმიტომ რომ ну, პრინციპში შიში იყო, რომელსაც ვერ გვახავდით მარტო და შედეგი ძალიან გვეშინა და რა შეიძლება და მოყოლოდა ამას, ხო? ამ მომენტს თუ დავუბრუნდებით, უკვე ადვილი არის შევიდეთ ბავშვის მდგომარეობაში და გავჩერდეთ ჩვენი რეაქცია იმაზე თუ რაზეც მოგვდის ბრაზი, რაზეც გვინდა რომ რეაქცია გქონდეს და სა რა მომენტშიც ჩვენ ვცდილობთ რომ ბავშვს აღიარებინოთ სიმართლე, უკვე თითქოს რაღაცა პაუზა ჩნდება, სადაც ადგილს იკავებს ემპათია და მდგომარეობაში შესვლა. გასაგებია რომ მე გული დამწყდა, რაღაცა ნივთი იყო, რომელიც ჩემთვის ძვირფასია ძალიან და ძალიან გული მწყდება ამაზე. ამ ემოციას ვეცადოთ რომ თუნდაც წამიერა, დაუთმოთ რამდენიმე წამი, ერთი წუთი და ჩვენ გავჩერდეთ ამ გულის წყვეტასთან და ეს მომენტი შეაკავებს ჩვენს ბრას, რომელიც იქნება პირდაპირ ბავშვზე მიმართული. ნახეთ, გამოცალკევდება ორი ემოცია. ემოცია გამოიმიჯნება ბრაზისგან, ანუ ბავშვზე მიმართული ბრაზი შეკავდება და ადამიანი კონცენტრირდება საკუთარ წენასთან და დართან, რომელიც მხოლოდ მისია და მას ეხება. ანუ ზიკო, მივდივართ იქამდე, რომ ხშირად მშობელი თვითონ, როდესაც რაღაცას ასე ვთქვათ, ბრჭყალებში აშავებს, მას თვითონ არ შეუძლია გამოხატოს სინანული და შემდეგ ბავშვი ისგან ითხოვს რომ ბავშვმა აღიაროს და აი ეს არის უკვე ისეთი ბავშვისთვის გაუგებარი საქციელი, როცა ვერ ხედავს რაღაც მომენტში, თუნდაც როცა მშობელს შეუძლია ბოდიშის მოხდა შვილისთვის, ხო? ბოდიშის მოხდა გარშემომყოფებისთვის, მეგობრებისთვის. ბავშვს ალბათ როდესაც მშობელს უყურებს, უფრო უმარტივდება შემდეგ აღიარებაც და ბოდიშის მოხდაც, იმიტომ რომ ხშირად მშობლებს რომ ვუსმენ, ისინი არიან უშეცდომოები და რაღაც ყველაფერი არის მიმართული სხვებისკენ, ხელის გაშორებისკენ. და უბრალოდ ეს მინდოდა რომ დამესრულებინა რასაც საუბრობდი და დაუბრუნდები იმ მომენტს, რომ ზოგადად როდესაც შევძლებთ ბავშვს დავანახოთ, რომ მის მდგომარეობას შევდივართ, მე არ ვამბობ, რომ შობელმა თავისი დარდი არ უნდა გამოხატოს. კი, ვიტყვი, რომ მე გული დამწყდა, საერთოდაც არ არის ჩემთვის მნიშვნელოვანი, გავიგო ვინ გატეხა ეს ვაზა, მე ვიტყვი, რომ მე ამაზე გული დამწყდა, გამოხატავ ამას, მაგრამ არაუშავს. Სიტყვა არაუშავს არის ჯადოსნური, ამ არაუშავს ის მოსმენა ბავშვს აძლევს რაღაც რესურსს, რომ პირიქით აღიაროს კიდეც მივიდეს და შემდეგ უკვე დედას გვერდში დაუდგეს. თუ არ მოხდება თავდასხმა და უბრალოდ მოხდება საკუთარი დარდის გაზიარება, რომელსაც ჩვენ ვემოვუვლით და ამის რესურსს ყოველთვის ჩვენ თავს და ბავშვს ვეუბნებით, რომ მე წინა, მაგრამ არაუშავს, ხდება ხოლმე. Ну, რას ვიზავთ? არაუშავს. Აი, ეს იქნება მომენტი, სადაც ბავშვს რაღაცა დიდი ტვირთი ჩამოიხსნება გულიდან და მას ტყუილი აღარ დაშჭირდება.
ხდება. გამ თვითონვე გამხელს და არც მხილებამდე მივასაქმე რომ აბა აღიარე. მესმის ყველა მშობლის რომელსაც უნდა რომ არ დაშჭირდეს ბავშვთან იმ ლექციის წაკითხვა, ასე ვთქვათ, რომ ხომ იცი მე ყოველთვის მირჩევნია სიმართლის მოსმენა, რა საჭიროა ტყუილ, მე შენ ყველაფერს გაგიგებ, რაც არ უნდა მწარე იყოს სიმართლე და ზუსტად აი ეს სიმართლის სიმწარე უკვე ბავშვს ძალიან აშინებთ, როდესაც დედის ემოცია ისევ დაუბრუნდები, შეიძლება იყოს საშიში. ისევ და ისევ, მშობლებო, ეცადეთ ამ ემოციას, რომელიც თქვენ გეუფლებათ, რაღაცა ფაქტისა თუ მოვლენის დროს, ეს არ არის მხოლოდ ნიჩის გატეხვაზე, ხო? ეს არის დაუშვათ ბავშვმა ცუდი ნიშანი მიიღო. თქვენ შეგიძლიათ და სრული უფლება გაქვთ გამოხატოთ წენა, რომ მე წინა იცი მერჩივნა, რომ უკეთესი ნიშანი მიიღო, იმიტომ რომ მე მგონია რომ შენ კარგად იმეცადინე, თუმცა არაუშავს. ისევ და ისევ სიტყვა არაუშავს, იმიტომ რომ თუ თქვენ გადახვალთ ასე ვთქვათ შეტევაზე და ბავშვი პატარად და დამცირებულად შეურაცხყოფილად იგრძნობს თავს, იქ მთელი რიგი პროცესები მიმდინარეობს. დაბალი თვით შეფასება. უბრალოდ დავიწყო თავიდან სირცხვილი დანაშაულის განცდა, რაც უკვე იმდენად უსუსურს და სუსტს ხდის ბავშვს, რომ კიდევ უფრო იზოლაციაში ახდენს. და თუ კიდევ ერთხელ მოხდა მსგავსი შემთხვევა, თუ მან ისევ დაბალი ნიშანი მიიღო, აუცილებლად მოგატყუებთ. და შეიძლება საერთოდ სწავლაზეც თქვას უარი. ამიტომაც გამოიყენეთ სიტყვა არაუშავს. ჯაჭვური რეაქციით მიდის ეს ყველაფერი. გამოიყენეთ სიტყვა არაუშავს და სუსტად იმ მომენტში, სადაც ბავშვი ჭირდებით და სადაც ბავშვი სუსტად გრძნობს თავს, თქვენი მხარდაჭერით, თქვენი სანდოობით შეძლებთ რომ ეს მდგომარეობა შეცვალოთ. კიდევ ერთი კითხვა, რომელზე პასუხსაც მოვისმენთ მცირე სარეკლამო ჭრის შემდეგ, არის შემდეგი. ხშირად მშობელი თავადაც იტყუება. და ბავშვისთვის ეს არის ერთგვარი მაგალითი, ასე ვთქვათ. ამას მშობლები ვერ აცნობიერებენ სამწუხაროდ, თუმცა ხშირად იმიტომ იტყვებიან, რომ ბავშვს არ იტონ გარკვეული ტიპის პრობლემები და ასე შემდეგ, თუმცა ბავშვი როცა ხედავს, როცა მშობელი იტყვება სხვასთან მიმართებაში და ბავშვმა იცის სიმართლე, რა თქმა უნდა, ეს არის ერთგვარი როლური მოდელი მისთვის მშობლისგან. ხშირად მშობლები თავადაც იტყვებიან მზიკო და ეს არის ერთგვარი, ასე ვთქვათ, მაგალითი ბავშვებისთვის. რა ხდება ამ დროს, რას ფიქრობ ბავშვი, რას განცდის ბავშვი და შემდეგ უკვე როგორ იყენებს ამ ყველაფერს პრაქტიკაში თავადაც. მარტო პირველ რიგში ახლა მე ვიქნები მშობლის როლში და როგორც მშობელს თხოვე რომ შესულიყო ბავშვის მდგომარეობაში, მე შევდივარ მშობლის მდგომარეობაში და ღმად მწამს და მჯერა რომ მათ უწევთ ტყუილის თქმა, გარკვეული სისუსტის გამო, მე მაინც სისუსტე მგონია, როდესაც სიმართლის თქმა გვიჭირს, იქ არის რაღაცა, რასაც ვერ ვუმკლავდებით და მირჩევნია რომ თუნდაც ჩვენი თავი, თუნდაც ბავშვის მეორე ადამიანი ანი ამ შემთხვევაში ბავშვი ავარიდოთ ამ სიმართლეს, მაგრამ აი აქ ეხა მინდა რომ რაღაცა მნიშვნელოვანი ვთქვა. რაც არ უნდა კარგად შევფუთოთ ინფორმაცია და მივაწოდოთ ბავშვს არასწორად, ну, დავარქვათ ტყუილი, ცოტა მეუხეშება ამ შემთხვევაში ეს სიტყვა, მაგრამ ну, ვთქვათ ტყუილი, მოვატყუოთ ბავშვი. ბავშვები არიან, მე არ ვიცი როგორ აღწერო, რამდენად გრძნობ მათ მგრძნობიარობას და რამდენად მგრძნობიარეები არიან და რამდენად უსიტყვოდ, აი შინაგანად რაღაცა თავისი ინტუიციით გრძნობენ ყოველთვის რა ხდება და რა ვითარება. ამით იმის თქმა მინდა რომ მოკლედ რომ თქვა ჩემი გრძელი სიტყვა, ბავშვი მაინც მიხვდება სიმართლეს, აუცილებლად გრძნობს ამ ველში, ანუ მშობელსა და მას შორის რა იმალება, რომ რაღაცა ისე არ არის როგორც საჭირო და ის ყველაფერი აისახება ურთიერთობაზე. შეიძლება ესე ვერც ვერასდროს დაამტკიცოს ბავშვმა რომ შობალმა მოატყუა, თუმცა მისთვის არის უკვე რაღაც ფარული და ეს დაფარული ინფორმაცია ყოველთვის აჩენს დაშორების მომენტს, ანუ იზოლაციას აჩენს ორ ადამიანს შორის. თუ კი რაღაცა ჩვენ შორის არის დამალული, შეფარული, დაფარული და ამას მე ვგრძნობ, შეიძლება სახელდება ვერც გავუკეთო როგორც ბავშვმა, მაგრამ მე უკვე ქვეცნობიერად ნდობის ფაქტორი ისეთი აღარ მაქვს, როგორც საჭიროა რომ ჯანსაღდა კარგ მეგობრულ ურთიერთობას კონდეს, შესაბამისად ძალიან დიდი ალბათობა რომ ბავშვი იზოლირდეს. მეორე პრობლემა რაც ამ საკითხს ახლავს არის ის რომ როგორც როლურ მოდელს თუ აღიქვავს ბავშვი და ასეა, ხშირ შემთხვევაში მშობლისგან იღებს მაგალითს და ისიც ხდება არაპირდაპირი, აღარაკეთებს სახელდებებს რაღაცებს და ცდილობს რომ შეალამაზოს, გაალამაზოს, როგორც დედა ცდილობს რომ ბავშვს გაულამაზოს და შეუფუთოს ინფორმაცია, თითქოს ამას სწავლობს მშობლისგან და მარტო დედასთან მიმართებაში კი აღარ იტყუება. ზოგადად აღარ არის ღია, აღარ არის გულწრფელი და აღარ არის ესეთი მკაფიო ამ ბავშვის დამოკიდებულებები სხვა ადამიანებთან სიტუაციაში.
situațiebtan. Sulari ragatis galamazeba, shelamazeba, sheputva, rats principshi energiesats akharjinebs da mgoniero resursats mtqirsadebs. Da shinaganatats rtkonda berarnis kargat amdros an tavisuplat araris urtiertobebshi ratkonda, rogorts dasruli aseve ki batoni. Tsiretslovani tondats kho. Tsitkos fonat aris uro ragatsa ragatsa imaleba, ragatsa ipareba da es idumaleba qoltis barriers achens. Care nu stă în urtiertă, băși, da, este sami și nouă, ca să te folosim nimeni. Amit, omas îmi șobile, psi, trovă, trom, ovel, tu ești pauș, psacut, chetah, psacut, ariena, ragața, forma, ovel, tu ești auțile, belie, pauș, tan, sa, sau, vrut, am zis și eu, tamplet, da, am formista, am urtiertă, bis, zustatim concretul, mi martule, bis, mi cemit, șeidzele, bis, mi martul, la parechi. Imist, m-am indaro, arari, camosavalit, oili, ovel, სიმართლე ჯობია, თუმცა უნდა მოიძებნოს ფორმა, უნდა მოიძებნოს საერთო ენა, რაც მიიღწევა თქვენი შვილის კარგად ცნობით და გაცნობით. ძალიან ბევრი მშობელი სამწუხაროდ, ჩემ და სამწუხაროდ და მათ და სამწუხაროდ კარგად არ იცნობს მის შვილს. და აი თუ თქვენ კარგად გაიცნობთ, არა შვილებს, არამედ საკუთარ თავსაც არ იცნობენ ხშირად. ხო, ესეთიდან არის გამピროებული, რომ ესეთი ღრმა თემა არის, რომ ეხა ამას რო დიდი დრო დაუთმოთ, თქვენი რა ალცეთ. ცალკე გადაცემა, ცალკე გადაცემა სჭირდება ნამდვილად იმ ეს როგორ უნდა გაიცნოს ადამიანმა საკუთარი თავი, რომ შემდეგ უკვე კარგად გაიცნოს საკუთარი შვილი და დაეხმაროს მას სწორი მიმართულებით წინსვლაში და არა თუნდაც აი ტყუილის ფორმულირებით წასვლაში, რა თქმა უნდა. და მარტა, როდესაც ვიტყვით სიმართლეს უფროსები, როდესაც გავამხელთ სიმართლეს, არ შეგოშინდეს ბავშვის რეაქციის. ისე როგორც ბავშვს არ უნდა შეეშინდეს ჩვენი რეაქციის, ხო, რომ შევაბრუნოთ. თუ ჩვენ სიმართლეს ვამხელთ და ვიცით, რომ ამ სიმართლის ბავშვს ძალიან გულიეთკინება, გამოხატავს ამ ემოციას, ტირის წუხს, ზუსტად აქ უნდა ვიყოთ ძლიერად და აქ უნდა მოვნახოთ ამ მშობლობის რესურსი, როგორც დასულ ადამიანებმა და მივცეთ ამ ადამიანებს, პატარებს, ჩვენ შვილებს საკუთარ ემოციებთან შეხვედრის საშუალება. ხელი შევუწყოთ მათ ემოციებს. მე სულ ამბობ რისკო, არ ვიცი რამდენი დამეთანხმები, რომ ჩვენ საზოგადოებაში უჭირთ ბოდიშის მოხდა, შეცდომის აღიარება და მადლობის გადახდა. ეს ალბათ რაღაც ზრდასრულებმა პირველ რიგში ჩვენ თავში უნდა ვეძებოთ მიზეზი, თუ რატომ გვიჭირს სამი რაღაცის გაკეთება და შემდეგ უკვე როცეც ბავშვებს თხოვთ, ჯერ საკუთარ თავს მოუთხოვოთ, რომ შეცდომის აღიარება არ არის ერთხელი, არც ბოდიშის გადახდა აბუნებრივია ერთხელი და არც მადლობის ამ შემთხვევაში, ასე რომ გაითვალისწინეთ საკუთარ თავის მაგალითზე და შემდეგ უკვე მოსთხოვეთ ბავშვებს ეს ყველაფერი. მიკო დალაქიშვილს უსმენთ 16-ზე, ძალიან დიდი მადლობა შენ იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ იყავით ჩემ დღევანდელი გადაცემის სტუმარი და წარმატებები მინდა გისურვოთ, ჩვენ უკვე ერთმანეთს მომდევნო შაბათს ახალი თემით და ახალი სტუმრით ხვდებით დროებით. მადლობა.